მოგეს ამბის, მე დღეს მინდა შევადარო ორი ათლეტი, კილიან მბაპე და ერლინგ ჰალანდი. ერლინგ ჰალანდს ამ სეზონში აქვს ბუნდესლიგაში ნათამაშები 8 მატჩი. 8 მატჩი აქვს 10 გოლი გაკეთებული და 2 ასისტი. მოდით გადავიდეთ ახლა ჩემპიონთა ლიგაზე, რა ხდება ერლინგის სტატებში. ერლინგს აქვს 4 მატჩი ჩატარებული და 6 გოლი აქვს გატანი, მაგრამ არ აქვს 1 ასისტიც. მოდით ასე უწოდოთ გერმანიის თასი. პოკალი აწერია, 1 თამაში აქვს და არც 1 გოლი და არც 1 ასისტი გაკეთებული 1 მატჩში. მაგრამ სუპერკაპში, ისევ და ისევ DFL-ის სუპერკაპში აქვს 1 მატჩი ჩატარებული, 1 გოლი და 1 ასისტი. ერლინგ ჰალანდი აი არის ტრანსფერ მარკეტზე ღირს 100 მილიონი ევრო. მაგრამ ჯამში ჩემი აზრით ერლინგ ჰალანდს უნდა ქონდეს უფრო მეტი. იმიტომ რომ არის ჯერ პატარა და უფრო მეტი უნდა იყოს, ანუ იმიტომ რომ აქვს ბევრი გოლი გატანი და ასე შემდეგ. მოდი ახლა გადავიდეთ ტიტულებზე, რამდენი ტიტული აქვს მოგებული ჰალანდს. ორჯერ გახდა ბომბარდირი 2021 წლების სეზონში UEFA National League B-ში. 6 გოლი გაიტანა 18-19 წლის სეზონში 20 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატში. 2009 წელს გაიტანა 9 გოლი და იქაც ბომბარდირი გახდა. Footballer of the Year გახდა 2009 წელს. Austrian ჩემპიონი გახდა ერთხელ Red Bull Salzburg-ში. Austrian Cup winner-ი გახდა 18-19 წლების სეზონში იქაც ერთხელ, ისიც Red Bull Salzburg-ში. ახლა მოდით გადავხედოთ კილიან ბაპეს სტატისტიკას. კილიან ბაპეს ლიგაში აქვს 9 მატჩი ჩატარებული და 10 გოლი გაკეთებული და 5 ასისტი. ჩემპიონთა ლიგაზე აქვს 4 გოლი, 4 თამაში ჩატარებული და არც 1 გოლი, მაგრამ აქვს 2 ასისტი კილიან ბაპეს. ახლა მოდით გადავიდეთ კილიან ბაპეს ტიტულებზე. მაგრამ კილიან ბაპე არის 180 მილიონად შეფასებული ტრანსფერ მარკეტისგან. ლიგა 1-ის ბომბარდირი გახდა ორჯერ 19-20 წლის სეზონში და 18-19 წლის სეზონში. Player of the Year-ი გახდა 18-19 წლებში Paris Saint-Germain-ში. Footballer of the Year-ი გახდა 2018 წელს საფრანგეთში. ერთხელ მოიგო მსოფლიო ჩემპიონატი 2018 წელს საფრანგეთთან ერთად. French ჩემპიონი გახდა ზედიზედ 4 ჯერ, 3 ჯერ მოიგო Paris Saint-Germain-თან ერთად და ერთხელ Monaco-სთან ერთად. French Cup winner-ი გახდა ზედიზედ 2 ჯერ, 19 არა, ან ცალ-ცალკე მოიგო შუალედი, არა. ერთად მოიგო ზუსტად 19-20 წლების სეზონში და 18-19 წლების სეზონში, ანუ ზედიზედ 2 ჯერ მოიგო. French League Cup-ი მოიგო ზედიზედ 2 ჯერ ისევ და ისევ. Europa Under 19 ჩემპიონი გახდა ერთხელ 19 წლამდელთა 2016 წელს. French Super Cup winner-ი გახდა ზედიზედ 2 ჯერ. ჩემი აზრით ტიტულები უფრო მრავალფეროვანია კილიან ბაპეს. მაგრამ ერლინგ ჰალანდი ამ სეზონში ნამდვილად ჩაგრავს ფრანგ ვარსკვლავს. დაწერთ კომენტარებში თუ ამას არ ეთანხმებით ნახვანდის და ჩვენ დავთაგავთ ერთ კარგი იუთუბერს და თუ დაგვეთანხმება იმედია დაგვიწერთ ამას კომენტარებში ნახვანდის.